გაწიე მანქანა ცოტა იქ. ესე გამოვიდა. ესე ღურჯი გეჩქარება ჩვენ წყალი გვინდა მე წყალი რო გინდა ის იქითა ბიჭო. აი და დაიჭი ვიღაც აღარ შეტანე. მანქანა ახელებს რა გაიგე? მე მოდი! რა გინდა ვერ გავ არა ვის დედა ხალხსა ბიჭო, ამოდენე ხალხია და ბიჭო, ვიდა ხარ? რა იმას კი არ გვეუბნებით აქ რათა დგეხართო. აი მთავარი ეს არის. ჩვენ აქ ვიდგებით სანამ აქ არ მოვა კი არ გვეუბნება ვინმე რატო დგეხართ აქ? აქ ვდგევართ რატო? რატო არ მეკითხებით აქ რატო? არა, გასაგები გავიგე. მე რა გაიგეთ, რა გაიგეთ, აბა თქვენ მაშინ მოითხოვეთ ეს თუჩი აღარ გამო დავაი. ერთი მანქანა რომ გაიდის, მოდი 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 მოდი. რატო მეორე მანქანა რატო? ასენი მაშინ მითქარ ბატონო, აი ყვავილებით არის მიცვალებული ისა. რას ქვია ვერ გავიგე. მე ვუყარე ამას 50 წელიწადია სულ საქართველოს დავყოფით. ეხლა შემოსავლების სამსახურმა სად გაიფლანკა, გასცეს პასუხი ბიუჯეტის თანხები სად გაიფლანკა? სად არის ის თანხები მithქი? ვის მოხმარდა? ხალხი არა ხართ ერთი თვე წყალი არ არის რომ თავი მაინც დავიბარე. ცოტა ხანი გამოვიდა. თუ არ მოვა ისე დავკეტავ, ვერ დავკეტავ. დაველოდოთ, არ მოვა და დავკეტავ. თუ არ მოვა ისე დავკეტავ. დაველოდოთ ცოტა ხანი. არა, სოფო. მაგრამ არის უბნები, რომელსაც თურმე არ ქონია წყალი როდესღაც, მაგრამ ეხლა აქვთ. და ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არის გაკეთებული ჩვენ ხარჯზე, იმიტომ ფიზიკურად არა გვაქვს წყალი და სადღაც არის წყალი. წყალი, რომელიც მილს იმდენი მოსდიოდა, რომ ხეთქავდა, ეხლა წყალი აღარ არის. სად წავიდა წყალი? ისმის ლოგიკურია, ხო კითხვა, სად წავიდა ჩვენი წყალი? ჩვენ მე ვცხოვრობ ჩინეთის უბანში.